გამარჯობათ, ეს არის ჩემი პირველი ვიდეო და მე გადავწყვიტე დაბადების დღის საჩუქრებზე გადამეღო ვიდეო. და პირველი ეს არის სპინერი. კიდევ მომიტანეს, ეს ჩემდან მომიტანა საწნავი რეზინები. არის სხვადასხვა ფერის, წითელი, ბრჭყვიალებიანი არის ერთად შერეული სხვადასხვა ფერი, ცალ-ცალკეც არის ყვითელი, მწვანე და არა, მუქი ვარდისფერი. კიდევ ჩვეულებრივი ლურჯი, ვარდისფერი, ცისფერი, იასამნისფერი, წითელი და მუქი და ღია სტაფილოსფერი. მოყვა აი ესეთი საწნავისთვის და კიდევ აი ასეთი ლურჯი. ესეთი ლურჯი. ოთხი ყაიზმაღი და ბევრი დასამაგრებელი. ვარდისფერი, მუქი ვარდისფერი, მწვანე და ცისფერი. კიდევ მომიტანეს ძალიან ბევრი სამკაულები, მაგალითად აი ეს დედაჩემმა ჩამომიტანა გერმანიიდან, მაგრამ დაბადების დღეზე არა, ეს ისე და აგრეთვე ესეც. ესენიც ისე, აი ეს ორი, მაგრამ დიდებია და ცოტა მერე გავიკეთებ. კიდევ აი ესენიც დედაჩემმა. ყელსაბამი. ეს გამოწვია და მერე დავამაგრებ. ესეთი ყელსაბამი, აქ უნდა ჩავმაგრო. კიდევ ასეთი ბეჭედი და ასეთი ორი ის საყვირი. კიდევ მომიტანეს ასეთი კამერა. ძალიან ლამაზია ესეც. მომიტანეს წყლარწი, M&M's წყლარწი. კიდევ მომიტანეს აი ესეთი ბლოკნოტი. ახლა გაჩვენოთ როგორია. თავიდან იყო ნაკლეიკები, მაგრამ მე ეს ნაკლეიკები მოვახმარე გოგონას და გაჩვენებთ რა გოგონასაც. არის ფერადი ფურცლები. სხვადასხვა ფერადი ფურცლები. ეს ყვითელი არ არის. ეს ყვითელია, ყვითლად არის გაფერადებული და ვარსკვლავები აქვს ღია ყვითლად. აქ არის ბევრი სმაილიკები, მაგრამ ეს არის ფერადი ფურცელი და აი ეს გოგონა. ამაზე გამოვიყენე ნაკლეიკები. ეს ნაკლეიკა შორტი აქ დავაკარი, ქამარი. აი კიდევ საწნავი რეზინებიც აქ უნდა და აი აქ და აქ დავაკარი, როლიკები, ესეთი გეტრები, ღიმილაკები აქეთ იქით დავაკარი. კიდევ მოყვება თეთრი ფურცლები და თეთრი ფურცლებისთვის აი ეს უნდა გამოვიყენოთ. აი ეს. ამაზე პირველად თეთრ ფურცელზე უნდა დავხატოთ ეს გოგონა. შემდეგ ფერადი ფურცლებიდან გამოვჭრათ ესენი როლიკები, გეტრები, ეს შორტი, რავი, ღიმილაკები თუ გვინდა და ჩავაკროთ იმ თეთრ ფურცელზე ეს ფორმები. და ამას აქვს კიდე დასამაგრებელი. ეს უნდა დაუმაგრო აი ამაზე, თეთრ ფურცელზე, როცა ხატავ და აი ამაზე და ისე დახატო, რომ უშნო არ გამოგივიდეს და ზუსტად დახატო. კიდევ მომიტანეს რამოდენიმე საყურეები, მაგალითად აი ეს. კიდევ აი ესეთი. კიდევ აი ეს სკოლაში ჩემმა კლასელმა მომიტანა. სეკრეტ სანტა იყო და მაგაზე მაჩუქეს დაბადების დღის საჩუქარი არ არის. კიდევ აი ესეთი საყურეები. კიდევ ასეთი ჩვეულებრივი მრგვალი საყურეები. კიდევ ასეთი ყვავილოვანი. კიდევ ასეთი ჩვეულებრივი. და კიდე აი ასეთი. მე ახლა უნდა დაგემშვიდებოთ, ასე დამთავრდა ჩემი ვიდეო და გთხოვთ დამილაიქოთ ეს ვიდეო. ნახვამდის.